ილია ჭავჭავაძე 1839 წელს დაიბადა ხვარელში, რატოღაც ძალიან ბევრს გონია, რომ საგურამო არის მისი, ესე ვთქვა, დაბადების ადგილი. ხვარელში არის მისი დაბადების ადგილი და მე კიდევ ერთხელ გიფიქსირებ, სიმამრისა და სიდედრის სახლი იყო საგურამოში და თბილისში, დის სახლში ცხოვრობდა აგე ვარანცოვზე და ეს ცნობილი ფაქტი არის და ყვალისტები ბოლო-ბოლო წაიკითხეთ. სიმონ, აი შევჩერდით რობაქიძეზე, შევჩერდით სტალინზე. ხლა რა არის ზი რობაქიძეზე იძახდნენ ნაციონალისტი იყო. ეს უკითხავს, სტალინს ნაციონალისტი იყო და ორივეს, ესე ვთქვათ, ორივე დაირწა ილია სიდედრის. ხო, შემთხვევაში ორივეს ნაციონალიზმის ავტორი იყო ილია ჭავჭავაძე. ილია, აი რა სწორი ხარ, ესე ხო ორივეს მასწავლებელი ამ იმართულებით. იყო ილია ჭავჭავაძე. და მე მინდა უბრალოდ ახლა გავახსენო მაყურებლებს, რა შორის ეს მე-19 ყრილობაზე სტალინთან ჩამოვიდნენ მთელი ევროპის კაპიტალისტური ქვეყნების კომპარტიის ბელადები. ხო და იდეოლოგიაზე დახვრულდით იმაში, რა ქვია, დაახლოებით 25 კაცი იყო და მათ უთხრათ, თავარი იდეოლოგია დაანებეთ მარქსისა და ესე ვთქვა მსოფლიო რევოლუციას, ნაციონალიზმი არის თავარი იდეოლოგია. ზუსტად ამას ამბობს დღეს ის არის. რატო უკრაინული ენა სახელმწიფო ენად ვინც დაუშვა და მოიწოვა და აღმოჩნდა რომ არც ერთი უკრაინელი მაღალჩინოსანი კომუნისტი არ იცოდა იმ უკრაინულ მხოლოდ ებრაული წარმოშობის კაგანოვიჩმა იცოდა და ამიტომ გაუშვეს კაგანოვიჩი და პირდაპირ 20-იან წლებში მიდის ესეთი პოლიტიკა რომ უკრაინის ცეკას წევრი ანუ უკრაინის კომუნისტი ვერ იქნებოდა ის, ვინც არიცოდა უკრაინული. და ამის ავტორი იყო იოსებ სტალინი. დღესო ბევრს ამბობენ, თქვა უკრაინელების უკრაინიზაციის ავტორი ეს არის. მე ბერია გვაქვს. ყველაზე მეტად ვინებზოდა, იცი, უკრაინის ნაციონალიზმს და უკრაინელობას. კეველ და უკრაინელი ბულგაკოვი ცნობილი მწერალი. დისიდენტო წარმომადგენელი. და ყველაზე დიდი უკრაინული ნაციონალიზმის მამთავარი და შემდეგ სტალინის განუხრელი მეგობარი და გაეროშიც უკრაინის წარმომადგენელი მანუილსკი. ვიცი მანუილსკი. ეს ყველაფერი სტალინამდე მიდის, მოდი. ესე ამასაც უნდა. ასე ხაშე, აი ეს ხაშე. ეს აპოლოგიას არ ვეწერ, რომ ფაქტს ვაფიქსირებ. სტალინმა რო ესაო, სოფლიოს პრეზიდენტი იქნებოდა. აი ხა მაგის მოყოლა, ნახეთ რა არის. ილია ჭავჭავაძეზე. აა გიგანტური ხედისკაცი. იცი რა. ღმერთო მაპატიე, მაგრამ ესეთი რაღაც შეიქმნა, რომ წმინდა ილია მართლის სახის მიმართ ჩვენ თვითონ მივჩქმალე და გავაკეთეთ ილიას სახე. ილიას ის სახე, რომელიც იყო მებრძოლი, რომელსაც ამ ქვეყნიური ცხოვრების ამებს გულში დისკუსიები რა მაგალითად ელემენტად არის გამოცემი, რომ ძალიან ცნობილი ადამიანი არის იქა ილია შტავმავალი, მისი ასე თქვა შვილი, მე უბრალოდ არ მინდა ახლა და სხვა დროს ჩვენ შეგვიძლია ამაზე ვისაუბროთ. მისი ოჯახის ნებართვის გარეშე არ მინდა მასაუბარი, თუმცა მე ვიცნობ მის ოჯახს და ეს ქართული საზოგადოების დიდმა ნაწილმაც იცის და ასევე შემიძლია გითხრათ, რომ ილია ჭავჭავაძეზე ეს შთაბეჭდილება, რომ ის იყო რაღაცა საწყალი, აი ესეთი კეთილი მოხუცი რაღაც ნაზი, ეს დაგების ის იყო ეს პროპაგანდა. ილია ჭავჭავაძე იყო ადამიანი, აი ისეთი მებრძო, ისეთი კაცი, რომლის მიმართაც შიში ქონდა. შიში ზარს გრიგოლ რობაქიძეს აქ ესეთი პასაჟი ახსენე. გენერალ-გუბერნატორს ეშინოდა. პირველ გენერალ-გუბერნატორ მეფის ნაცვალში. იო, მაგას გეუბნები. იდაბი ეშინოდა და ლაპარაკის. ესეთი ფაქტი აღწერილი გრიგოლ რობაქიძეს პირველად რო დაინახა ილია. რო ივერიის ესე იგი რედაქციაში პირველად შევედიო და დავინახეო ჩემკენ მოდისო ძორის გლეჯით. კბილებ ნაცვეთი ლომიო. აუ, რა მაგარია. ილია ჭავჭავაძე. ზორის გლეჯით კბილებ ნაცვეთი ლომი. აი ესე უწოდებს გრიგოლ რობაქიძე ილია ჭავჭავაძეს. რობაქიძესაც დიდი ქართული. ილია ჭავჭავაძის მიმართ, როგორც მისი ემდივანი აწეს. არასოდეს არ ქონდა ორო ეს ლირიკა, რომ აი გაგაცი ძალიან უხეში და მკაცრი იყო და ერთადერთი გაბრიელი ბაძავდა მაგას. გაბრიელ ეპისკოპოსი იყო, ვისაც კარებამდე მიაცილებდა. სხვა შორის არის კიდევ ესეთი რა, ნუ ილია ჭავჭავაძე იყოს პინდაპინ მიჯაჭული იყო. ჩვენი ორი დიდი წმინდანი კირიონ საძაგლიშვილი და ექვთიმე თაყაიშვილი, ანუ მისი გვარდია იყო და ექვთიმე ღვთისკაცი და უდამოწამე კირიონი და ძალიან საინტერესო ამბები და მოგონებები აქვს იგივე ექვთიმეს და საინტერესო არის ილია ჭავჭავაძეზე აი სტალინის ცნობილი ესეთი კითხვა. ამას სხვადასხვანაირი ინტერპრეტაციას უკეთებს. კი, ლეგენდების არის და რო ილიას ქონდა ის რატო რამდენიმე სხვადასხვა ქართველთა ჯგუფს, ანუ ის ერთ-ერთი ჯგუფი, სადაც იყო აკაკი ვასაძეც და თქვა მსახიობები, ქართველი მწერლები და ისტორიკოსები,
ილია უსმენს ისა ილია ჭავჭავაძე სტალინ ილია ჭავჭავაძეზე უსმენს ესეთ კითხვას მე უფრო დიდი ვარ თუ ილია ჭავჭავაძე ეს მიცე ილიას მილი შემდეგ ხდება და ყველაზე საინტერესო მოგონება ამაზე არის მისი მეგობრების ბავშვობის მეგობრების ანუ ესრება ვინ პეტო კაპანაძე ჩოდრიშვილი ეგნატაშვილი და კიდევ ერთ-ერთი მისი ანუ ბავშვობის მეგობრები არიან და სოსო ესენი პირდაპირ სოსოთი მიმართავენ და არა რა ქვია ამხანაგო სტალინ და რაღაცა და იოსებ ბესარიონიძე და ეგეთი რაღაცა საერთოდ სტალინს არ უყვარდა როცა მიმართავდნენ იოსებ ბესარიონიძეს და ძალიან უხეშად პასუხობდა პოლიტბიუროს წევრებსაც კი ვინც ან გენერალს თუ ვინმე ესე მიმართავთ ან და მიმართავთ ამხანაგო სტალინ ეს იყო რუსებისთვის და ნუ კობას ეძახდა იყო ესეთი თქვა შე მარტო ვოროშილოვს და რაც მუშელოვს მოლოტოვს ეძახდა ხო მოლოტოვს და ქართველებისგან იყო სოსო და საჩეს ბერიას ქართულა თუ რაღაცა რეპლიკაზე და სოსო სოსო იყო ქართველებისთვის იყო სოსო და მოკლედ პეტო კაპანაძე არა მოდი კობას ეძახდა კობასაც და სოსოს კობას ხო ხო კობას და სოსოს კობას და სოსოს ა ნუ ყოფ მასა აქ რა ქვია ეს კობა ყალობზე ის გაგადაიო ხო მასა პეტო კაპანაძის მოგონებებში სოსო და კობა აი სტალინმა რო უთხრა რომ ესე ვინ უფრო დიდია ვინ უფრო დიდია საინტერესოა ეს ხო და ჩვენ უფრო ხალხმა გაიგო ეგრევე რო კარგია სოსო ილია ჭავჭავაძე უდიდესია და გიждებით გიყვარს მაგრამ შენ ეხლა ო რა თქმა უნდა რომ სოფლის მასშტაბით უდიდესი ხარ თან ეს ხდება ომის მერე უკვე და სტალინიო გაჩერდაო და ესეთი რაღაცა გითხო ეო თქვენგან მაინც მეგონაო რომ პატრიოტსან პასუხს გამცემდით მაგრამ თქვენს გაფუჭებულ ხართ და ის უთელია სტილია რა ა სტალინე უნებავთ ისმინეთო ილია ჭავჭავაძეს საქართველოს ჯურღმული არ ეყო ფრთების გასაშლელად თორემ სოფლიო პრეზიდენტად გამოდგებოდა ანუ ნახეთ რა არის ეს არის აკ სტალინის თვითახსარებაც ანუ ის ამბობს ძალიან ბევრ ამას პირველ რიგში ილიას ისევე როგორც მას ჰქონდა ასარჩი არჩევანი რომ წასულიყო მსოფლიო ასპარეზზე ეთამაშა იმ საიმისოდ რომ ყოფილიყო მსოფლიო მასშტაბის პოლიტიკოსი სადაც მიხეილ კარიელის ძე ლორის მელიქიშვილი მელიქოვი გახდა რუსეთის პრემიერ-მინისტრი რაღაცა და რა რაღაცა დიდი ხანი იყო შინაგან საქმეთა მინისტრი იქ რუსეთის პრემიერ-მინისტრობა ძალიან პატარა სიმაღლე ექნებოდა ილია ჭავჭავაძეს. ილია ჭავჭავაძე შეიძლება მართლა მსოფლიო პრეზიდენტი ყოფილიყო. მაგრამ ილიამ არჩია სხვა რამ. ქართული გზა. ეს ქართული გზაც ისეთი არჩია, რომ ვიღაცა ნაჯახივით კი არ მიდიოდა, რომ ტყეში გავარდნილიყო ფირალა და რა ვთქვია, პარტიზანული ომები დაეწყო და რობი ჰუდია და შუბლი შეტაკებოდა მანქანას. არა. იმოქმედა შეფუთულად მოუწია კომპრომისებზე წასვლა. აი გამაშენებელი რასაც აშენებდა იგივე საშენებელი. აი ეს გზა გააგრძელა დავითის გზა. მათ შორის რაღაცაში ეფერება კიდევაც იმ რუსულ რეჟიმს, აი თქვა თითქოს და არ აკრიტიკებს იმ 100 წლის თავს რუსული ჯარი შემოყავს და ნახეთ რა ხდება. 1801 წელს კი არ გამოეხმაურა. 1801 წელი რომელიც ჩვენი გაუქმება იყო. არა, 1799 წლის 100 წლის თავს გამოეხმაურა, რომელიც კი იყო რუსული ჯარი შემოყვანა, მაგრამ გაუქმება არ იყო სამეფოსი. წესით ის ჯარი გიორგი მე-12-ს შემოყავდა, რომ სამეფო სტაბილურობა გადარჩენილიყო და გიორგი მე-12-ს სულაც არ ფიქრია, რომ გარსევან ჭავჭავაძე გააყალბებდა მის წერილებს და ანექსია მოყვებოდა ამ ყველაფერს, ხო და ქართველები მოღალატებდნენ. ამიტომ ილიას ესეც ესმის. ისეთ აქტს უსვამს ხას, რომელიც ქართულ ეროვნულს არ დათრგუნავს, მაგრამ ეფერება. გულისიღმეში ის ყოველთვის ფიქრობს და ეს სხვა მოგონებებიდან, მისი მეგობრების მოგონებებიდან არა ერთგზის ჩანს, რასაც ლელდღუნიას ათქმევს, რომ ჩვენი თავი ჩვენად გვეყუდნოს, მაგრამ ეს მიდის აი ესეთი ფაქიზი გზით და მიდის თან ისე, რომ ბოლოს ყველა ხედავს, რომ ილია ჭავჭავაძე თუ არ მოკლეს, საქართველოს იმდენად მძლავრად აღდგა, კუდრეთით, რომ საქართველოს, რომელსაც არ აქვს არც ეკლესია, არ ყავს არც მთავრობა თავისი ოფიციალური, არც ვითომ და საზღვრები, ერთიან ერათაც არ წერენ. არ წერდნენ. ეს ქართველები საოცრება. ეს ქართველები აბსოლუტურად აღდგენილია არიან ერთიან ქართველებად. ყველა ქართველი ამტკიცებს და იწერება და ლაპარაკობს, რომ ის არის ქართველი. ტერმინი საქართველო, რომელიც ადრე საეკლესიო ტერმინი იყო, არა პოლიტიკური და სამეფო აფხაზთა და ქართველთა რანთა გვეხდა, ილია ჭავჭავაძის სიკვდილის წინ აბსოლუტურ პოლიტიკურ ტერმინად არის. ყველა ქართველისთვის, ყველა სვანისთვის, აფხაზისთვის, გურულისთვის,
თუშისთვის, მეგრელისთვის, რაჭველისთვის, კახელისთვის, ქართელისთვის, მესხისთვის, ფშაველისთვის, ხევსურისთვის, ჯავახისთვის, აჭარელისთვის, ლეჩხუმელისთვის, თიულისთვის, თუშისთვის, ფშაველისთვის და მოხევისთვის, აბსოლუტურად ყველა ქართველისთვის ერთადერთი გაგება არსებობს თვით იდენტიფიცირების, ეს არის საქართველო და ეს დასვა ილია ჭავჭავაძე. ერთადერთი ენა არსებობს სახელმწიფო და კულტურული, ქართული და დასვა ეს საზომი. ერთადერთი პოეზია არსებობს ვაჟასი და რუსთველის და ეს დასვა ილია ჭავჭავაძე. ერთადერთი მხატვრობა არსებობს ფიროსმანის დასვა ილია ჭავჭავაძემ და რომ ეს დასვა ყველაფერი ილია ჭავჭავაძე, მას ტყვია მოხდა შუბში, სწორედ იმ ხალხის და ისთვისაც ქართველობა უკვე საფრთხეს წარმოადგენდა მათ. მიუღებელი კონკურენტი იყო იმ ხალხისთვის. ილია ჭავჭავაძეს ბიზნეს როლა, მოდი ვთქვა, ილია ჭავჭავაძის სიკვდილი არის მარკესის ერთ-ერთი ნაწარმოების სათაური, მახსენდება გამოცხადებული სიკვდილის მკვლელობა. იცოდა ყველა. მაშინ მონაწილეობს იმპერატორის აპარატი ოხრანკაც, მაშინ მონაწილეობს სხვადასხვა იმპერიული მასშტაბის სოციალ-დემოკრატიული ძალები, მაშინ მონაწილეობს ნაწილი ლენინის მონაწილეობდა რა ვთქვა და ასე შემდეგ. მაინც და მაინც სხვადასხვა სისულელია, როცა ორჯონიკიძეს და სტალინს აბრალებს, ეს არის სისულელი. ის იმერელი ბიჭი იყო ვიღაცა იმერლიშვილი და არაფერს უაში არ არის. იქ არც ორჯონიკიძე არც სტალინი, ეს მოგონილი თემები იყო, მაგრამ კლავენ ქართველების ხელით და კლავებს მთელი სისტემა და ვინ არიან ესენი? ესენი არიან ის ადამიანები, რომლებიც თქვათ ბიზნესში რომ ყოფილიყვნენ, ბანკებს იმიტომ კი არ გააკეთებდნენ, რომ თვითონ ღარიბება დარჩენილიყვნენ და ერისთვის მიწა და სახლკარი გადაერჩინათ, არამედ ქართველებს სულს ამოხდიდნენ ბინასთან და შენობასთან და კერძო საკუთრებასთან ერთად და გაძარცვავდნენ. აი ესეთ ბანკირებად იქნებოდნენ ის მკვლელები, ვინც ილიას ესროლა ბანკირები რომ ყოფილიყვნენ. ის კოლელები ილიას რო ესროლა განათლების სისტემაში რო ემუშავათ, კლერკებისა და მონების აღზრდელ და ჩამომყალიბებელ განათლების სისტემას ააშენებდნენ, რათა ბევრი გრანტები მოეზიდა და შეეჭამათ, და არა იმ განათლებას, რომელმაც ფიროსმანი და გია დანელია და ივანე ჯავახიშვილი და ამბროსი ხელაიაშვა. ის ხალხი, ვინც ილია მოკლა შოუ ბიზნესში რო ყოფილიყო, ყველაფერს არა კაცურს და არა ადამიანურს გაუკეთებდნენ რეკლამას, რითიც იქნებოდა ძალადობას და ასე შემდეგ, რითიც ფუს მოიტანდნენ და არავითარ შემთხვევაში იმაზე აქცენტს არ გააკეთებდნენ, რაც ქართველიყო, რომელიც ქართველს ათქმევინებდა, რომ შინაგანად ამის ნახველი, რომ ჩემთვის არც რუსია ჩემი პატრონი, არც ამერიკელი, არც ევროპელი, არც სპარსი, არც თურქი ჩემი პატრონი და ფარველი, ყოვლადწმინდა ღვთისმშობელია და ჩემი ავანი და ჩავანი და ყველაფერი საქართველო და ქართველობა არისო. აი ესეთ სპექტაკლს კი არ დაადგმევინებდა, გარყვნილებას დაადგმევინებდა ის ილიას მკვლელი შოუ ბიზნესში რო ყოფილიყო. ის ხალხი იყო ილიას მკვლელი, ვისთვისაც საქართველო იყო პრობლემა. საქართველო მარტო ჯურღმული იყო, რომელიც მათ და ქართველობა მარტო ჯურღმული იყო, რომელიც მათ ასპარეზსა და წინსლაში ხელს შეუშლიდა. ხელს შეუშლიდა რა, მოდი ხო, ატერ. მათთვის საქართველო არ უნდა არსებულიყო. აი ამ არაკაცებმა ესროლეს ილია ჭავჭავაძეს. და აი ეს არაკაცები სხვაჭოში საერთაშორისო უეროვნებო მოვლენაა. ეს არაკაცები ზუსტად ერთიანი იყვნენ რუსული მასშტაბითაც, ქართული მასშტაბითაც და სოფლის ნებისმიერი ერის მასშტაბით. ილია ჭავჭავაძის კვლელობა სიმბოლურია და აი სტალინი რო ამბობს, რომ არეყო ილია სტალინსაც ეგარჩევანიედო. მაშინ რომ წასულიყო ილიას გზით და გარანტირებული კიდევ ერთი ტყვის მიმღები ყოფილიყო, თუ აეღო სხვა კურსი, რომ ეგებ სოფლიოს პრეზიდენტობით რაღაცისთვის მიეღწია. სხვა შორის ისიც იდეალისტი იყო. ამ კითხვას რო სვავს და ნახეთ რა ამბობს, ამ კითხვას სტალინი მაშინ სვავს, როდესაც მან უკვე იცის, რომ ის სოფლიოს პრეზიდენტი ვერ გახდება და ხოდო მხოლოდ რაღაც ერთ სეგმენტზე იქნება პირველი. და აი მაშინ ამბობს, რომ მაშელო ეთქვა ესეთი რაღაცა, რომ ილია ჭავჭავაძე რო საქართველოს ჯურმუში არ დარჩენილიყო, რუსეთის პრემიერი და რუსეთის პრეზიდენტიც კი იქნებოდა პირველი კაცი, ეს რო ეთქვა, მაშინ თავის თავს გაუტოლებდა. მაგრამ ნახეთ მან რა თქვა სოფლიოს პრეზიდენტია, თავიზე მაღლა დააყენა, იმიტომ რომ იგივე სტალინს ესმოდა, რომ თვითონაც ვერ იარსებებდა და საერთოდ არ იარსებებდა არაფერი, რასაც ქვია ნიჩი ქართული, ძალა ქართული, თუნდაც სრულიად სხვადასხვა
პოზიციებზე მდგომი, მაგრამ მაინც აი მადლი და ნიჩი ქართული რომ არ ყოფილიყო ილია ჭავჭავაძე, რომელიც ჩემი აზრით ჩვენთვის ზუსტად იგივეა რაც ისრაელისთვის მოსე. ეს ზოთაშორის ესე რომელმაც გამოგვიყვანა. არ ვიცი სიმონ, იცი რა არის მე გულწრფელად მინდა გითხრა რა, რომ აი ახალმა თაობამ თითქმის არაფერი არ იცის ილიასა. და მეც გეტყვი, ეს პოლიტიკური სუბიექტები ვინც არიან, ბოლო 30 წელიც რო ავიღოთ რა, არავინ არ არის ეს პირდაპირი კლასიკური გამგზელებელი ამ ადამიანის ხედვისა და სამყაროს ახმის. არავინ. იყო იმიტომ ილია შესასწავლე ილიაში არა. ილია არ არის მარტო მისი გენი, მისი მოთხრობები რა ზეგათული. ეს არის რომ ამხილოს ქართული ერი მაშინდელი. წერილები არის ფანტასტიკური. იქვე არის ფანტასტიკური ანალიზი, ეკონომიკური, პოლიტიკური. სოციო პოლიტიკის ანალიზი. რომელსაც არავის არასწავლიან და იქვე არის მისი მართვა და მისი მენეჯმენტი, როგორც საქმის, რომელიც ეს არის გეუნებით რა ადამიანი, რომელიც სხვა შორის, აი ნახეთ ილიას ფორმულა რა არის. ყოველ დღეს, ყოველ დილით ჩენთავს კითხეთ, აბა მე დღეს ვისწავლე. ეს რა ვარგე. ანუ ილია ჭავჭავაძე არის კაცი გენიალური, რომელსაც დღეს თქვა ერთ-ერთ ხოლმე მაგარ ამერიკულ მიდგომათ ითვლება, რომ არსებული რესურსიდან მაქსიმალური შედეგი დასვა. ილია ჭავჭავაძის მთელი ცხოვრებაც, ქმედებაც და გადაგებაც არის ის, რომ დაველოდო აბსოლუტურს და ფანტასტიკურს, კი არა, ესეთი რამ არ ხდება. აი რა შესაძლებლობებიც მაქვს, რაც მაქვს იქიდან მაქსიმალურად. წერამდე ათკალში რა თქვა მაგან. საპროგრამო დოკუმენტი არის. რა თქმა უნდა, თუ გინდა ეს ქვათა ღაღადი აიღე. მე ყველას ურჩევ ახალგაზრდებს. პუბლიცისტიკის შედევრი არის, წერვალი არის. კავკასიის ისტორია მართლაც მანერა დაანახა ხალხს. ასე კიდე ფაიმე შენ უნდა მაბადე რა შეიძლება არ უნდა გაცდენ ეხლა მაგრამ პარიზ გოვნაზე რე რა კლევებია გაწევი და მე ამ მედოლას ჯორდანიას და იმას ფილიპე მახარეს რო ეკამათებოდა სოციალიზმზე საოცარი დოკუმენტები მე ყველას გიჩვენ რა ხო წაიკითხე ძალიან კარგად ეს მასშტაბური ხედვის სოციალიზმი ანუ სოციალური солидарობა უმნიშვნელოვანესია. ოღონდ ნაციონალიზმის ეს ხარზე არ შეიძლება. ო, აი, მაგიტომ გააგორეს რა, მაგიტომ ეს არის, ვერა ხვდები. და მან როგორ რაღაცა ხდება. ზედ მინდა რომ იხდეს უყველა რა, თუ შეიძლება ბეკი. მაგას ვიძახი, რომ ილია ჭავჭავაძის თავარი ამოსავალი წერტილი არის სახურება ქართველების. ყველაფრის გამოყენება ქართული ეროვნული ინტერესების. ოღონდ ბიჭო, როგორ და მე რა თვითონ მაგას რა აწეს. და დღევანდელ დღის პრობლემა რა არის, იცით და თო რომ ჩვენ აი ამ გზას არ უბა ზი ილია ჭავჭავაძეში არის ნული სნობიზმი. არ არის რა. ილია ჭავჭავაძეს არაინტერ ნახეთ როგორ რაღაცა. ჩვენ ვორდროპებთან მეგობრობა. რა თქმა უნდა, ცალკე ფურცელი ამაზე და აი ტენდენცია სხვადასხვაობის ისო. აი მე ქართულ თარგმნელობაში ერთი პერიოდი იყო რომ ისე კითხულობდი რომ ვერც კი გებულობდი რომ უცხოური ნაწარმო, იმიტომ ქართულ სულისკვეთებაში გადმოხავდა. ამის ერთ-ერთი პირველი ნიმუში არის. ზოგიერთი კრიტიკულად უყურებს, მაგრამ ილია ჭავჭავაძის თარგმანი ბუვიეს იზა. ძალიან გადმოქართულებული პარიზული ამბავი, მაგრამ მეორე მხარეა რა. ამით ილია ჭავჭავაძე რასაკეთებს? ამით ილია ჭავჭავაძე პირდაპირ უბიძგებს, რომ ბიჭებო, ყველაფერს იმუცხოურშიც, ხო? ნუ ახლა ვიღაცას უფრო კარგად გამოუვა, უფრო ნაკლებად დარეთ გამოუვა, მაგრამ ქართული, ქართველებისთვის საჭირო დავინახოთ. ჩვენთვის გასაგებ, ჩვენთვის მომგებია. ნუ ამის გენიალური მაგალითია, კიდე ერთხელ წეღანას ვახსენეთ, დავით ერისთავის სამშობლო. და საინტერესო რა არისო? ილია მოკლეს, კი ბატონო. მაგრამ ილიას გზას ვერ გადაუხვევს და ის მენშევიკებს თავის დროზე, რომლებიც მაგის ერთ-ერთ დაუძინებელი ტრადიციები. 1918 წელს მისხარეს. ავიღოთ ნიკო ნიკოლაძე, რომელიც საკმაოდ დაძაბული ურთიერთობები ქონდა შეიძლება ეთაპობს ილია ჭავჭავაძესთან. ილიას სიკვდილის შემდეგ ნიკოს მიმდევრები იყვნენ უფრო სოციალ-ფედერალისტები პარტია, მაგრამ ნახეთ რა ხდება. ნიკო ნიკოლაძე ხდება უკვე მერე არა სოციალ-ფედერალისტების პარტიის წევრი და ლიდერი და საქართველოს დამფუძნებელ კრებაში გადის არა როგორც სოციალ-ფედერალისტი, არამედ ილიას პარტიის ლიდერი. ილიას გზის ლიდერი ხდება ნიკო ნიკოლაძე. ეს ის პარლამენტი იყო ილიას გზის გამყოლავი. 24 წლის აჯანყების ეს ახალგაზრდობა რაც იყო და მერე ხოიცით რას უწოდებდი თავისას ილიისტებს. ილიიზმი დაიბადა. ყველა ქართველისთვის უკვე მერე განურჩევა პარტიისა, შენიყავი სოციალისტი, შენიყავია არასოციალისტი, თქვა ეროვნული დემოკრატი თუ სხვა. ყველასთვის საერთო შემკრები ქართულობისა გახდა ილიიზმი. ილია და ეს ილია კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენ გავკარგეთ აი ამ ფოტოებში
მის თქვათ ტიტულებში და გავიცხებდა რეალური ნაღდი ილია ჭავჭავაძე, ყოველდღიური მებრძოლი. კაცი, რომელიც არის აბსოლუტურად დაცლი ყველანაირი ფანატიზმისგან. კაცი ძალიან ცივი. სხვათა შორის, ნახეთ, აი ერთ იმას გავიხსენებ აღლაც მოგონებებში. იქ რაღაცა მას გართულებული ურთიერთობა ჰქონდა ეკლესიასთან, გასაგებია რა, ავტოკეფალია გაუქმებულია და ეს არის 93 წელი, 1893 წელი. და ბრუნდება ილე საქართველოში, უცხოეთში იმყოფება. და იქ უყვება, აი, წრეს, ვინც იგულება, აღლაც მოგონებებშია. თქვენ კარგად იცით, რომ 17 წელია, მე ტაძარში არ ყოფილვარ, რომ შესული. ნუ რაღაცაზე აქვს სხვა ჭოს, ეს ის პერიოდი 75-ა, როცა ილიამ იწყებს ასპარეს, აი, წერა კითხვის გამოსულებებს საზოგადოება. სხვა ჭო, იქიდან დაიწყო, რა. რაღაცა ხდება, რომ გართულებული ურთიერთობა აქვს, როგორც გასაგებია, რა, იმიტომ რომ მარტო ერთმოწუნეობის დროშით შეს გადაჯიშებას ცდილობ, ხო? და რუსიფიკაცია იდეოლოგია, რუსი. არა ნახე რა სამბოს, მაინც რა ყოფილა სამშობლო. კაცო, გერგეტი სამებარო დავინახე. ეტლი გავაჩერე, ჩამოი დავიჩუქე და პინჯვარი გადავიწერე. ანუ ამდენი ხანიო მეო. აი თქვა რიტუალი არ შემისრულებია და შემასრულებინა, რატო? საქართველოს და ქართული ტაძარი დაინახა. კიდევ ერთხელ. ილია ჭავჭავაძისთვის არის ქართული ეკლესია, ქართული მართლმადიდებლობა და სხვათა შორის მისი მოწაფე, სწორედ კირიონ საძაგლიშვილი, თავის კულტურნე როლი ვერი ისტორიის რუსიში შემდეგ სიტყვის რომ არასდროს ქართული ეკლესიის ავტოკეფალი არ გაუქმებულა და ვერც გაუქმდებოდა, იმიტომ რომ რაც შენ გეკუთვნის ღვთისმშობლისგან, ანდრია პირველწოდებულისგან და უფლისგან, რაც მთავარია პირველ რიგში, იმას ვერასდროს ვერ წაგგურვის და ვერ წაგარფებს, ვერავით არის იმპერატორი, ვერავით არის ჩინოვნიკი და ვერავით არის ეგზარქოსი. საქართველოს ეკლესია არსებობდა და ილია ჭავჭავაძეც იმ ეკლესიის შვილი იყო, იმ სულიერი ავტოკეფალური ეკლესიის, რომელიც დღესაც არსებობს, სხვათა შორის. და აი დღევანდელობასაც ვაუყურებ, თავი რა არის, იცით, ვინ როგორ ვიქცევი და ვინ როგორ იქცევა, იმას კი არ უნდა უყუროთ. და დღევანდელობა როგორ არის, უნდა გვახსოვდეს, როგორც ახსოვდა ილია ჭავჭავაძეს, რომ შენს უკან დგას და მეტი შენი გზის გამკლავია წმინდა ვახტანგ გორგასალი, წმინდა გიორგი მთაწმინდელი, წმინდა ექვთიმე მთაწმინდელი, წმინდა ილია ჭავჭავაძე. აი ეს დასი, ათასობით დასის მოწამეების, ხაზზე არ გადამბიჯებლების, შიომღვიმეში თუ ქვატახევში თუ გარეჯაში თუ საერთოდ მოღვაწეების და მოწყვეტილების თუ წმინდა მამების სულები, დღევანდელი ჩვენი გმირების, აი მეოცე საუკუნის წმინდანების, ილიას მოწაფეები რამდენია უკვე წმინდანად შერაცხულდა თანამებრძოლი. ამბროს ხელაია, კირიონ საძაგლიშვილი, გაბრიელ ეპისკოპოსი და ეს დასი და ეს ექვთიმე თაყაიშვილი უფრო და უფრო მრავლდება. იმიტომ რომ გუშინ ესენი იყვნენ ჩვეულებრივი კაცნი და დღეს არიან ის, რასაც ქვია საქართველო. დღეს გახდნენ ეს ადამიანები, ვის ციტაც დღემდე ვარსებობ. და ნუ რა ვიცი, ნუ გონია რა. და ნუ რა ვიცი, ნუ ეშლება, რომ თუ კი შენ რაღაცას ჯიბეში ჩაიდებ, რაღაცა გაძღები, რაღაც განდიდრდები და გგონია, რომ საქართველოს თქვა ვიღაცას ეჩვენება, რომ მისთვის ან ძეხია, იშოვი, უცებ გაიქცევი, მერე რომ ან ამითი ბედნიერი იქნები და ან შენ ამით სულიერ საქართველოს რამეს წაგვი. საქართველოს მეტი ძალა მოეცება. საქართველოს მეტი სიმტკიცე ექნება, მეტი იმუნიტეტი ექნება. ბაცო, ეს ერთი ლეგენდა მითებიც არის. ბაბატე რა, მე მონე 4-5 და აი ეს ტროცკის ეწერა, რომ ველური კავკასიიდან არისო სტალინიო და მე გამიგია ეს, რომ აი 750 წლის თავი რუსთაველისა, მისი მომზადებულია 100 წლის თავი ილია ჭავჭავაძის დაბადებისა, მისი მომზადებულია, რომ რუსულ და შესაბამისად ამ თეზ მემარცხენე სივრცეს რა ევროპაში და ამერიკაში, რომ სოდნო და საიდან არის ნუცუბიძე ჰონიგმანის თეორიაც მაგში ჩდება. აი მაგის თქვა ვიდოდა და შეამზა წლები ამზადებდა ამას. იბატონ. ტრიუმფი იყო, ხახხა შეიძლება ახალგაზრდებს არც გაინტერესებდეთ, მაგრამ მარტო ის იყო რა, წითელი იმპერია იყო. ქართული კულტურის დეკადა. მაგის თქვა ვიდა, კაცო, მაგის თქვა ვიდოდა. გაოგნებული იყვნეს, ბაჭო, თუ არ ავსებით, 4000-მდე სტუმარი იყო ევროპიდან ჩამოს, ყველა გაოგნებული იყო. და მაშინ დაიწყო სხვადასხვა ქართული დასის გაყვანა საცეკვაო დასის უცხოეთში. მეც გვახსოვს. და რატომ? იმიტომ რომ
ბატონო აზონ კომაიშს არ დაიბოდივარ თო რა. ან ნახევარ საათზე მეტით რო აი თუ არ არის ინცენირება ეს წეშმარტი ფოლკი ცეკვი შეავსო თავენტი რეპერტუარ. ფაქტორი შეუძლებელია რეპერტუარი. 2 საათიანი მინიმუმ ისე რომ ყოველ გვარი თანამედროვე ვქვა. აი მაშინ გააგიჟა იმაში იყო მე მგონი სვეტებიან დარბაზში იყო ის სოციშვილების პირველი ესე ვთქვა ნათლობა და გავცებულები იყვნენ ეს საჭო დიდი ისინი იყვნენ მარქსტები იყვნენ იმ დროს იმიდან ევროპიდან ჩამოსულები. და რა ვიცი რა ეგ გავნა მოახდინა და არ უკვე დაწყებულია 40 წელს ვიტორიო დესიკას ფილმი ერთ-ერთ იუმორისტული ფილმი მაგრამ იქ აკვეთილია და იქ ხვება პედაგოგი ეს ხვაჩორის შეგიძლიათ ნახოთ სადაც ესო ქართველები ეს არის შეული რასა რომ ეს გიგანტები და არისო აი ქართველების აპოლოგია იქ მოთოდი საიდან რობაკიძე რობაკიძე სტალინის ფენომენი და ორივეს უკან დგას ისევ და ისევ ილია ჭავჭავაც. რეალურად ქართველები რომლებსაც უკვე ფაქტობრივად ჩაქნეული ქონდათ ქართველობაზე ხელი, მაგრამ ნახეთ რა არის ილიას სიკეთე. ილიას შეული მიუხედავთ იმისა, რომ გარკვეულ წილად ილია ჭავჭავაძე და გრიგოლ ორბელიანი აღმოჩნდნენ ერთ რაღაც მონაკვეთში აბსოლუტურად სხვადასხვა ნაკრებში. ეს ბარიკადები სხვადასხვა ხერხზე და მეერა პატივისემით ერთხელ ერთმანეთს. ილია ჭავჭავაძე ჩამოდის თერგდალეული, ჯაბუკი ახალგაზრდა 25 წლის და ხვდება კავკასიის მეფის ნაცვლად მთავარ ოკუპანტად უკვე გრიგოლ რობაკიძე. გუბარდალია გუშინდელი გმირი, მაგრამ დღეს უკვე რუსი ჩინუნი კი იყო. მეფის ნაცვლის მოვალეობას ასრულებდა 4 წელზე მეტხანს. და თან ამ მამათა და შვილთა თემაზე ცეტაკებიან ერთმანეთს, ხო? და ბოლოს გრიგოლ რობაკიძის, ნიკოლოზ ბარათაშვილის, ალექსანდრე ჭავჭავაძის, თელიამ დასის, მთავარი პოპულარიზატორი და დღემდე ჩვენამდე უკვე მომტანი, უკაცავად და ვინ ხდება. რომ არ ყოფილიყო ილია ჭავჭავაძე, მას არ გადაერჩინა ეკატერინე ჭავჭავაძე მიწოდებული ნიკოლოზ ბარათაშვილის პოეზია. ნიკოლოზ ბარათაშვილი ხო არავის არასოდეს არ ეწოდებოდა. ყველაფერი ეს აი დასი ილია ჭავჭავაძემ გადაარჩინა და როგორი მადლიერებით არის უკვე მერე იგივე გრიგოლ ორბელიანი. სხვა შორის იმ დასის ხალხი ფაქტობრივად რა ის შუა ლედური ასაკი. ნუ დიმიტრი ყიფიანი ვისი ბანაკი მერე და ვისი ასე ვთქვათ განუხრელი ნაწილია და ილია ჭავჭავაძის დასი. აიღეთ რაპიელერის თავები. აი ეს ხალხი რომელმაც დაიწყო იქ დაღუპულ საქართველოში და ისინიც მოდიან ილია ჭავჭავაძესთან. და ილია ჭავჭავაძესთან ერთად იბადება რუსულ კითხვებ ქვეშ თავისუფალი ძლევამოსილი საქართველო. ასე რომ თავარია ყავდეს. თავარია ჩვენ თითოულმა ვეცადოთ. ჩვენ საქართველოს მიუბაძოთ ილიას. ისა სიბონ ეთერი გამისულდა. ყველას გილოცავთ ხალხო ამ დღეს 182 წლის წინ მართა დიდი და მართა უდიდესი რეფორმატორი ქართველი დაიბადა. მადლობა, მადლობა სიმარო გესწრე, მადლობა თქვენ რომ გისმენდით და იფიქრეთ და გადაიკითხეთ რა, ვიც კი თანამდებობებზე ხარ და პოლიტიკურ ესე თქვა სცენაზე ტაგოს ცეკვა, წაიკითხეთ ილია. მადლობა, მადლობა რომ გისმენდით. კარგად ბრძანდებოდეთ ორშაბათამდე.